არა! ბრავო! შოდა ერთი-ერთზე ფეხბურთი იწყება მეგობრებო, ბიჭები, ჯიგრები ხართ. გთხოვთ რომ გამოიწეროთ არხი მეგობრებო, მოიწონოთ ვიდეო, გადააზიარეთ, გამოაგზავნეთ განაცხადი, ბევრი განაცხადია, მაგრამ გამოაგზავნეთ, ხდება ამოვარდნა მოთამაშეების და ყველას ურეკავ, ყველას ვაძლევ შესაძლებლობას, რომ მიიღონ მონაწილეობა შოდა ერთი-ერთზე ფეხბურთში. მადლობა თითოეულ თქვენგანს, ვინც გააკეთეთ დონაცია, აკეთებთ, ეხმარებით ამ სოციალურ პროექტს, ჯანსაღ პროექტს. მადლობა და ვისაც გაქვთ შესაძლებლობა გააკეთეთ დონაცია, დაუდექით გვერდში შოდა ერთი-ერთზე ფეხბურთს და რაც მთავარია გთხოვთ რომ გამოიწეროთ არხი. ახლა კი დავიწყეთ. დავაი ბიჭო. დღეს 8 მონაწილეა, მეოთხედფინალებით დავიწყებთ ბარბაქა და მორბე. წავიდა ბარბაქა. წავიდა დრო ჩაირთო. მორბეს ერთი ქულა. გავამხნევოთ მეგობრებო, ბიჭები, არ ვინერვიულოთ. ნახოთ მორბე რას იზავს. გავაი, ბრავო, ბრავო. წავიდა, აბა რა კარგი იყო. ბრავო, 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 ბრავო. კაი, გასვლა იყო. თამაშობ. ბრავო, ბრავო, 2-2, 2-2, 2-2. კარგი იყო. ბრავო ბარბაკ, ყოჩა, ბრავო. მაგარი გოლი შეაგდო საღოლ ბარბაკ, ჩაარტყე. 3-2. კაი ჩვენება იყო, გაუწია და ბრავო ბარბაქას. 4-2. შეგახსენებთ, დღეს მონაწილეობას იღებენ 16 წლის ბიჭები არიან, მაგარი ბიჭები არიან, ცოტას ნერვიულობენ, მაგრამ გაუშვებს და მორბე თავდაცვა გინდა ეხა? გოლს თუ გაიტან, გადადიხარ. წავიდა. შორიდან გადაწყვიტა, ჭკვიანური იყო მე თუ მკითხავ. 4-3, მორბე, გოლი გინდა, ბარბაკ თუ დაიცავ თავს, გადადიხარ. წავიდა მორბე. ნახოთ მორბე რას იზავს. რო ჩაირთო, გავა დასარტყმელზე. გავიდა მე მგონი და გაიტანა და ბრავო მორბე. ყოჩა. დაიძაბა, დაიძაბა, 4-4 მეგობრებო. მაგარი გოლი გაიტანა ძალიან მორბემ ეხა და 4-4 და ბარბაკ გოლი გინდა. მორბე თავდაცვა გინდა, უკან დაიწიე ცოტა. ეპიკ მომენტია ისევ მეგობრებო, შოდა ერთი-ერთზე ფეხბურთში. ნახოთ რას იზავენ აბა. წავიდა. ახლოს მივიდა მორბე, დრო გაქვთ. ბრავო ბიჭო, საიდან? ვა, სად გავიდა? გილოცავ ბარბაკ გადასვლას, ყოჩა. მორბე ჯიგარი ხარ, კაი ბიჭი ხარ. კაი დაძაბული. კარგი იყო, ბრავო, ბრავო. შემდეგი მეოთხედფინალი ვაკო და საბა. ვაკო სხვათა შორის, ვაკო მეკარე არის ზოგადად, მაგრამ წინაც კარგად თამაშობს და ნახოთ, თან შეტევით დავიწყებო ეგრევე. ბრავო ვაკო, წარმატებები ძმაო. საბა და ვაკო, წავიდა. წავიდა. ვაკო თუ გავა დასარტყმელზე, ვნახოთ და შორი იყო უკვე. შორს გაიგდო. წავიდა. გაუბრუნე და ვაგრძელებთ. ნახოთ საბა როგორი ბიჭია. ბრავო, ბრავო, მეკარე ყოჩაღ. ბიჭები, გავამხნევოთ ერთი ჩვენი ძმები, გავამხნევოთ. წავიდა. ახ, შორიდან გადაწყვიტა ძმა. ნახოთ საბა, აბა თუ გავა, ბრავო, ვაკო დაცვაში რა კარგად გამოიყურება, ყოჩაღ. 2-2 ხო? წავიდა. 2-2. თამაშობ, თამაშობ, თამაშობ. მაგარი ბრძოლა მიდის აქ. 3-2. ფუ, ეგრევე ვარდება და მეორეც შემოგთავაზა. აგრესიული დაცვა, ვაკო. გავიდა ბიჭო, თამაშობ, თამაშობ. თამაშობ. შემოვიდა ისევ და ვაიმე, ვაიმე, საღო, საღო, ბრავო, ბრავო. თავდაცვა გინდა და გოლი გინდა საბა. საბას გოლი უნდა ბიჭები, გავამხნევოთ. წავიდა. და მივარდა და აღარ თამაშობ. ვაიმე, ვაიმე, არა უშავს, აბა. 4-4-ია მეგობრებო. ვაკოს გოლი უნდა. საბა თავდაცვა გინდა, ეხა კი ახლოს იყო საბა და ბიჭო, მაგრა ნერვიულობს რა, მაგრამ გავამხნევოთ 4-4-ია მეგობრებო, ორივე ახლოს არის გადასვლასთან. წავიდა. ნახოთ აბა. ახ, რას იზავს თუ გამოუძვრება. ახ, ბიჭო, რა კარგი რაღაც გადაწყვიტა, მაგრამ აქ უკვე მეკარესია და საბა გილოცავ გადასვლას. ვაკო, ბრავო, ჯიგარი ხარ. გენაცვალე ვაკო. კვარა იამალი? ჰა? რავი, მე მგონია კვარა მოიგეს. კვარას არ მიულოცოთ გამარჯვება? სასწაული საოცრება, კვარა გილოცავ ძმაო, მადლობა. აუ, მთელი შოდა ერთიერძე ფეხბურთის სახელით მადლობას გიხდით, რასაც აკეთებ ქართველებისთვის, ფეხბურთისთვის ზოგადად, მაგარი კაცი და მადლობა მოკლედ კვარას და ბრავო, ბრავო. საოცრებაა მართლა ჩემთვის, კვარას რო უყურებთ, მართლა საოცრებაა და ძალიან დიდი ბედნიერებაა რა და წარმატებები ბევრი და ბევრი ჯიგარი. გიო შიუკა და დადა. წავიდა ბიჭები, აბა ხუთ ქულამდეა. წავიდა. აა, ეგრევე გავიდა ბიჭო, ბიჭო, ბიჭო. რა იყო, რა დაიწყეს ეგრევე? წავიდა დადა. ნახო დადა რას შემოგთავ ცაცია ძმა, რა, ნახე რას აპირებდა 1-1. მარტივად უნდოდა ძმას, ძალიან მარტივად. მაგრამ ეს შოდა ერთიერძე ფეხბურთია, აქ მარტივად არ ხდება ძმაო. წავიდა შიუკა. ნახოთ შიუკა წეღა, ვა, რა კარგი იყო! ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. ბრავო, ბრავო. ბრავო. აა, რა კარგი მოწრა, ბიჭო, ბიჭო, კიდე მაინც გაუკეთა და ამის გამოუვიდა მეორე ცდაზე, 2-2. აბა შიუკა ვნახოთ გოლს თუ შემოგთავაზებს, ახლოს იყო ძალიან და შანსი არის, აა, თამაშობ, თამაშობ, თამაშობ. ო, ბრავო დადა, ბრავო. წავიდა. გავა დასარტყმელზე? აა, არ აპატიებს ამას, არ აპატიებს. აა! ბრავო, ბრავო და ეტყობოდა უკვე შიუკას, რომ შემოგთავაზებდა 4-3. შიუკას თავდაცვა უნდა და მოიცა, მოიცა. დადა გოლი გინდა ეხა, გოლს თუ გაიტან, 4-4 ხდება. ო, აიმე, ვაიმე. შეიძლებოდა დაჭერა მანდ. აა და მაგას უკვე აღარ აპატიებს და მიულოცოთ გიოს გადასვლა დადა. წარმატებები, კაი ბიჭი ხარ. გილოცავ ძმაო გადასვლას. შიუკამ საინტერესოდ შემოგთავაზა, საინტერესო მოთამაშეა. ბოლო მეოთხედფინალი გიგა და გიო მორბე და გიო მორბემ დაიმსახურა მეორე შანსი, ერთი კაცი არ გამოცხადდა და მეორე შანსი აქვს ნახევარფინალში მოხვედრის. გიგა კი გვახსოვს ერთ-ერთი შეჯიბრის გამარჯვებულია გიგა, წარმატებები და მორბე მეორე შანსი მეგობარო, აბა წარმატებები ძმაო. წავიდა. წავიდა დროგ, ეგრევე შორიდან გადაწყვიტა. წავიდა მორბე. აა, ნახე როგორ მარტივად ცდილობენ ბიჭები. მარტივად ცდილობენ 1-1. 1-1. გიგას სქილი გვახსოვს ჩვენ. და თამაშობ, რატო ჩერდები? ბრავო, ბრავო, ბრავო მორბე, ჩართულია მორბე ჩაერთო ბოლომდე. გიგა რო არ გაჩერებულიყო ამ შემთხვევაში მგონია რომ მოასწრებდა და გოლსაც გაიტანდა. 2-1 ხო? წავიდა. ვა! ბრავო, ბრავო, ბრავო. აა, მორბემ არ აპატია, არ აპატია. თან ბიჭები ერთმანეთს იცნობენ და ცოტა მორიდებით არიან, მაგრამ აქ ფეხბურთში ხო იცი მეგობრობა არ იციან ძმა. წავიდა. გიგას გოლი უნდა. აა, ბრავო მორბე. წავიდა მორბე. კიდე გაუწია და ბრავო, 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 4-2. ლიგას გოლი უნდა. და რას იზავს? და მიულოცოთ მორბეს გიგა. გენაცვალე. მორბეს კიდე მიულოცოთ გადასვლა. ბრავო. პირველი ნახევარფინალი, გადავდივართ ნახევარფინალებზე. მეგობრებო, გთხოვთ რომ გამოიწეროთ არხი, მოიწონოთ ვიდეო. პირველი ნახევარფინალი ბარბაქა და საბა. მაგარი ბიჭები და ვნახოთ. ისე რო გვითხრა ბარბაქა, სად თამაშობ ეხლა რა გუნდში ხარ? ეხლა ვარ გაგრას U16-ში ვთამაშობ. U16-ში ხარ? წარმატებები ძმაო. საბა შენ? მე იუნკერებში ვთამაშობ. იუნკერებში თამაშობ. კი ბატონო. რომელ ლიგას თამაშობ? ლიგა ეხლა არის იბერიის თასზე ვთამაშობ, ცაკობრივი U17 არის. რა პოზიცია ხარ შენ? ნახევარმცველი. ნახევარმცველი ხარ, შუა თუ? მე 6 8 და 10 სამივეზე ვთამაშობ. ბარბაქ, შენ შემტევი ხარ, ხო? კი, მეც. 8 და 10 ნომერი. 8 და 10. მაგარი ბიჭები ძალიან, წარმატებები ძმებო, აბა. ნახევარფინალი. აი ამერიკიდან სტუმრები გვყავს და რა სიტყვით აბა შოდა ერთიერთზე ფეხბურთზე. ასეთ პროექტზე. ძალიან მომეწონა, ძალიან კარგია, ბავშვებიც ვითარდებიან, თამაშობენ, რამაც ისიც ემართ, რა ქვია, ხალისიც აქვთ, შემართებაც და რა ვიცი, მომავლის გაიქნება. თქვენ რა სიტყვით? გაიხარეთ. მაგარი თამაში მიდის, რა, კარგი შევდგებით რა. ამერიკაში გაქვთ ესეთი პროექტი? ნუ არა, ფეხბურთზე არ არის. კალათბურთზე აკეთებენ რაღაცებს, მაგრამ ფეხბურთი მაინც მაგარია, ლამაზია. ხო არ ჩამოვიდეთ შოდა ერთიერთზე ფეხბურთი ამერიკაში? გავაკეთოთ კალიფორნიაში სადღაც. გენაცვალეთ. ა? სოქერი. ჩვენი მხარდამჭერი სპორტული მაღაზია თოკო ჩვენთან არის. თოკო რა სიტყვი აბა შოდა ერთიერთზე ფეხბურთი არ გილაპარაკია. პროექტი არის შოდა ერთიერთზე ფეხბურთი და რავი ყველა ფეხბურთელს და ყველა მოყვარულს ვუსურვებ რომ მოვიდეს და მიიღოს მონაწილეობა ამ ტურნირში და რავი ძალიან მაგარი ტურნირია და ძალიან გაერთვებიან და წარმატებასაც მიაღწევენ და ბევრი შანსია რომ წინ და წინ წავიდნენ ამ ტურნირით რა. გაიხარე ძმაო, გენაცვალე აბა. თოკოსთან ვინმეს თუ რამე მოგინდებათ, მიდით და ყველანაირად გვერდში დაგიდგებათ, აბა. დავიწყეთ ეხლა ნახევარფინალები, ბიჭები, რო აბა როგორ მოგწონთ? ბარბაქ, რა კაცი გაიჩინა ბარბაქ? როგორა ხარ აბა? კარგად. როგორ ხარ, როგორ ფორმაში ხარ, როგორ ხარ? რავი, რა წინანდელთან შედარებით უკეთესად, ეხლაც ვითამაშებდი სიამოვნებით, მაგრამ რავი, არ მაგ ჩაცმული რომ მოსულიყავი? ხო რა. ხო, შენ იქნები ისევ მოგცემ მაგის შანსს რომ მიიღო მონაწილეობა. თავის მაკაცთან მოვიდა, ასევე ბარბაქასთან ჯიგარი და გულშემატკივარი. მოიგებს? იმედია, რავი, აქვს შესაძლებლობა და შესაძლებლობა ბიჭია რომ გამოიყენოს. გაიხარე ძმაო. წავიდა საბა და ბარბაქა, აბა დავაი ბიჭები. აა ეგრევე? აა კარგი იყო, ბრავო, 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 არა უშავს, არა უშავს. წავიდა. ვა, ახ ბიჭო! ვახ, რეები გაგვიკეთა. დრო გაქვს. ბრავო! ბრავო, ჩაარტყი, ბრავო. ბარბაქამ სერიოზული ამბები შემოგვთავაზა აქ, ყოჩაღ. და საბამაც კარგად აქედან დრო გაქვთ ბიჭები. თამაშობ. თამაშობ. და ვაუ, კაი დაცვა იყო ყოჩაღ ბარბაქ. წავიდა. წავიდა. აა, კარგად სქიფინებს ბარბაქა. ვაუ, ბრავო ვაკო, მეკარე ჩაერთო ყოჩაღ. ყოჩაღ, კაი ბურთი აიღო ვაკომ. წავიდა, აბა საბას გოლი უნდა, სწრაფად წაიღო ძალიან და ბრავო! ბრავო საბა, ყოჩაღ, ბრავო, ჩაერთო საბა. ბრავო. ვა, რა შემოგიტია ყოჩაღ 3-2, 3-2. წავიდა. წავიდა ბარბაქას შეტევები, კარი ორივე კარგად უტევს. ვაფშე ძალიან მაგარი ბიჭები არიან, ბრავო! ბრავო! წავიდა. 4-2. გოლი უნდა საბას. აა რა კაი ჩვენება იყო, ბრავო! აა უნდა დაერტყა, მაგრამ თამაშობ, ბრავო ბარბაქა, ბრავო და მიულოცოთ. საბა კაი ბიჭი ხარ, გენაცვალე და ბარბაქ გილოცავ გადასვლას. გილოცავ გადასვლას, ყოჩაღ. კარგი იყო. რა ჩართულია, გამორთულია. ორივემ ჩართული თუ რა არის? ჯეირანი, ჯეირანი. შემდეგი ნახევარფინალი გიო მორბე და გიო შიუკა. მეგობრობა არ იცის ფეხბურთმა, ხო იცით ბიჭები? ჰა? ბარსა მილანი გაცოცხლდა აქ. წავიდა, აბა. წავიდა ბიჭები. ვა. შიუკა აგრესიულ დაცვას გვეთამაშება და შეტევასაც კარგად აკეთებს. წავიდა. შიუკა. კაი მოძრაობებია და დაუსრია და ბრავო, სად დაუსრია და შიუკამ კაი მოძრაობები გვანახა ძალიან. წავიდა. ვა, თამაშობ. ვაუ, რა გაუკეთა ბიჭო! აა, კარგი იყო, კარგი იყო. წავიდა. შიუკა მაგრა უტევს ბიჭო. ვა, საღო, კარგი იყო. საბასტიან მორბეს. ვა! ბრავო! რა გოლი შეაგდო ბიჭო! საბა არა მორბეა ძმა, გიო მორბე, საღო. საღო ძმა. 3-2 ხო? ო, ნახე ეგრევე სად წამოიღე? ბრავო, ბრავო. 3-2. წავიდა. კაი ბიჭები არიან, ბრავო. შიუკა. ვა! ვახ, ბიჭო, ბიჭო, ბიჭო! ახ, საღო, ბრავო. აა, ბიჭები. მორბე, თავისუფლად შეგიძლია ძმა, თავისუფლად შეგიძლია. წავიდა. არის დრო გაქვს ჯერ? და ეგ ზურგით არ ვიცი რას იზავს და თამაშობ, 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 თამაშობ ძმა, თამაშობ. თამაშობ, ვა და ძელმა გადაარჩინა და სეივი იყო? შიუ გილოცავ გადასვლას, მორბე ჯიგარი ხარ ძმა, კაი ბიჭი ხარ. საღო მეკარე ძმაო. მაგარი სეივი იყო მართლა. ბრავო, მეკარემაც მაგარი სეივი. ვა, რა ფინალი გვაქვს ბიჭო, რა ფინალი. ბარბაკ, ბარბაკა და შიუკა. ბრავო შიუკა, არ ვიცოდი ძმაო, კარგად წარმოაჩინე თავი, ძალიან. ისე გითხარი სად თამაშობ შიუკა? აქეთ სად თამაშობ? დიღომში? რომელ ლიგას თამაშობ? იბერია. იბერიის თასს თამაშობ? ვა, რა დაღლილია ბიჭო. პულსი მაგრად ამოვიდა. როგორ ხარ ისე გამძლეობაში? კარგად. კარგად? შენ ბარბაკ? ეს გამძლეობა კარგად. კარგად, ხო? სპორტულად ცხოვრობთ ხო ორივე? კი, რა თქმა უნდა. სხვანაირად არ გამოვა. მოგწონთ და ერთ ერთზე ფეხბურთი? კი. გენაცვალე. მეგობრებო, დღევანდელი შეჯიბრის ფინალზე გადავდივართ და აბა გიგა რას გვეტყვის გიგა? რას იტყვი აბა ფინალზე ბიჭებზე? რავი, ორივე მაგრა თამაშობს ძალიან და ძალიან მაგარი ფინალი გველოდება. ბიჭო, ორივე მაგრა თამაშობს, მაგრამ შენ რა გჭირს, შენ რატო ვერ ხარ ხოძზე? რავი. არ ხარ სპორტულად არ ცხოვრობ? გუნდში ხარ სადმე? კი. სად ხარ? ლიახვში ისე. ლიახვში ხარ? კი. უფრო მაგარი ფინალი იქნებოდა ამათი, ვიდრე ნამდვილად დამსახურებულად ბაზარი არა. საბა, შენც გითხარი აბა? ორივე ძალიან მაგარი ბიჭია რა, ამ ბარბაქაძეც ძალიან მაგარია და მოკლედ მაგარი ფინალია, ძალიან მომწონს. მოლოდინი მაქვს. ვინ მოიგებს ისე? შენი? რა ვიცი, ბარბაქაძე მგონია რა. ბარბაქაძე გონია მოიგებს. აი ბარბაქა ვის იტყვის ეხა? თავის მაკაცზე იტყვის? ბარბაქა მოიგებს ჩემი. ბარბაქა მოიგებს. ამერიკა რას იტყვის? აბა ვინ მოიგებს? რავი, ბარსა ბარსაზე რა ვიცი აბა. ის ბარბაქაა, ეს შიუკა. აი შიუკა მოიგებს მგონი, ბარსელონას ფორმა რო აცვია. ხო, მაგრამ ძალიან ახლოს იქნება თამაში. ბარსას ფანი ვარ, შიუკა მოიგებს აბა. ბარსას ფანი. აი იმასაც ბარსა მოიგებს. ესენი ბარსას ფანები არიან. თქვენ ეხა შენც ბარსელონას გულშემატკივარი ხარ? აი ბარსელონას გულშემატკივრები შიუკას კენ არიან რა. ისე მეგობრებო, ამასაც ბარსელონას ფორმა რო აცვია? ესეც ბარსაა, ძმა, შავი ბარსა, ლურჯი და წითლის წინააღმდეგ. ჯიგრები ხარ, ჯიგრები. ძალიან მაგარი ბიჭები, მაგარი შეჯიბრი დღევანდელი დღე და გამოიწერეთ არხი, მოიწონეთ ვიდეო და ეხა კი დავიწყეთ ფინალი აბა ვნახოთ რა იქნება. დღევანდელი შეჯიბრის ფინალი შიუკა და ბარბაქა. ძალიან მაგარი, დავაი ბიჭები. წავიდა აბა შიუკას შეტევა. შეტევით დავიწყოთ ეგრევე. ნახოთ რა შემოგთავაზებს. აა ეგრევე გადაწყვიტა შორეულ კუთხეში. ყოჩაღ ბარბაქა. წავიდა. 1 3 3 7 გოლში ყველა alright. კაი გასვლა იყო. ვა ბიჭო! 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 საღო, ორივე საღო ჯიგრები. რა იბრძოლა შიუკამ, რა იბრძოლა? თავგანწირვით ითამაშა. 1-1 ხო? 1-1. წავიდა. 1-1. რა ბიჭები არიან? გაუწია! ვა ბიჭო გაუტანა, საღო. აა მეკარე ძნელი იყო მეკარე, ბაზარი არა, უკვე მანდედან რთულია მან. საღო შიუკ. კაი სულ მოძრაობა. მაგრამ მოძრაობს ბარბაქა ძალიან. და ყოჩაღ შიუკას, კაი დაცვა იყო 3-1, წავიდა. წავიდა. ო, ყოჩაღ ბარბაქ 3-2. ბარბაქა ნახოთ. აუ, კიდე რა კაი ვაუ! ბარბაქას დაცვა უნდა, შიუკამ თუ გაიტანა გამარჯვებულია. წავიდა ბიჭები. ნახოთ, ვა, კაი გასვლა. არ დაარტყა და არ აპატიებს მგონი ბარბაქა და ბრავო, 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 თამაშობ. ახ, ბიჭო! ბიჭო, ვაუ, ვაუ, რა გაგვიკეტა ბიჭო. საღო ძმა, საღო, მიულოცო და აუ ბარბაქ, აუ ისეთი გაგიძრო რომ აი პროსტა არ ვიცი ჩემი. საღო ძმა, შიუკამ რემი გვაჩვენა ძმა. ახ ჩემი. ბრავო შიუკ და გილოცავ ძმაო. 4-2 იყო. და 5-2, არა და 4-4-ზე გოლამდე ვაცდიდი უეჭველი. რა ისე თამაში იყო რომ 4-4 რო ყოფილიყო გოლამდე ვაცდიდი უეჭველი და რავი ბარბაქ ჯიგარი ხარ ძმაო, ბარბაქა ძალიან სერიოზული იგროკია და კიდევ ვნახოთ ბარბაქას. დღევანდელი შეჯიბრის გამარჯვებული საოცარი სქილები გვაჩვენეს ბიჭებმა, მაგარი ემოციები. შიუკა მიულოცოთ მეგობრებო. მიულოცოთ მეგობრებო შიუკას დამსახურებული გამარჯვება, მაგარი ბიჭი ძმაო, საღო, ბრავო. გენაცვალე და თოკო დააჯილდოებს 150 ლარიანი ვაუჩერით დოგსპორტში მიხვალ და რაც გესიამოვნება. ბარბაქ, გენაცვალე, ბარბაქა მაგარი ბიჭი, ძალიან თანაბარი იყო, მაგრამ ისეთი სქილი გაგიკეთა ბოლოს და მანდ უკვე შიუკამ წაიღო მთლიანად და რავი, ყოჩაღ, მითხარი ემოციები, აბა. ძალიან კაი იყო რა, დიდი მადლობა რომ დამირეკე რა. და მადლობა. გაიხარე ძმაო. საიდან ჩამოხვედი ეგეც მითხარი? წეროვნიდან ჩამოვიდა ძმა და წარმატებები, კაი ბიჭი ხარ და წარმატებები ძმაო. ყოჩაღ. რას იტყვი აბა, მეკარე? როგორ მოგეწონა? ძალიან კაი ის არის ტურნირია და კაია რომ ბავშვს აძლევთ იმ საშუალებას რომ ითამაშო და გამოავლინა თავისი. შენ როგორ გაგისწორდა? რავი, ძალიან კაი იყო და. იქნები კიდე მოხვალ? გენაცვალე ძმაო, წარმატებები. ბარბაქ, შენ წარმატებები. გაგიტყდა ძალიან წაგება ფინალის? ძალიან არ გამიტყდა, კარგი კაი ბიჭია, ხო? მყავდა და კაი თამაში იყო რაც მთავარი. მართლა მაგარი თამაში იყო და მაგარი ბიჭები ხარ და რავი, შებერეთ რა, იცხოვრეთ სპორტულად, თავს მიხედეთ და ყველაფერია შესაძლებელი, აგერ კვარამაც გვანახა ეგ და დაგვიმტკიცა რა, ჯიგარმა. ბიჭები, აბა როგორ მოგეწონათ? ბარბაქ, როგორი იყო? აუ, შესანიშნავი, ორივე ძალიან მაგრა იდგა. შეეძლო რა, მაინც უფრო უიღბლობაც იყო, მაგრამ შიუკამ ბოლოს ფეხბურთი არის მაგიმე. ორივე ძალიან მაგარი ბიჭია და მიმსახურებია. გენაცვალ. მადლობა ყველას. გამოიწერეთ არხი მეგობრებო, მოიწონეთ ვიდეო, გამოაგზავნეთ განაცხადი და შოდა ერთიერთზე ფეხბურთი არის ყველასთვის, ეს არის სახალხო სოციალური პროექტი, გააკეთეთ დონაცია აბა დროებით.